საიდან? და ხო უნდა დამთავრდეს ამ ბიუჯეტიდან პარტიების დაფინანსება კიდე. დღეს რომ რომელიმე მეწარმე და პარტიას გადაურიცხავს ფულს, მას საქართველო აღარ უყვარს უკვე. ამ პარტიებმა გაანადგურეს ეს ქვეყანა. გაანადგურეს ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. და როგორ შეიძლება რომ ამ პარტიების მიმართ იყოს ვთქვათ კეთილი განწყობა? მე ამ შემთხვევაში მეც როგორც პარტიის ლიდერი მეც ვლაპარაკობ. დედამიწის ზურგზე არ არსებობს ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ პარტია თეთრებს ფული ჩაურიცხე და ფული მივეციე. არ არსებობს ასეთი ადამიანი. და არ გავყიდულათ ჩვენ, როდესაც პარტიები მაშინ გაიქცნენ და გადაალახიათ ბიძინა ივანიშვილმა 1%-იანი ბარიერი და ყველა მიიღო 200 000 ლარს იღებდნენ წლის განმავლობაში და დაირიგეს ეს ფული და გამდიდდნენ და მაგრამ რა არის ესე გარყვნეს. პოლიტიკა გაირყვნა საქართველოში. გონება დაკარგული ხო იყო?